მთელ ყველას რომ აქ რიცხვისას მოვედი ის გავაკეთოთ. ჩვენი მიზანი აქ მოსვლის ერთი იყო ის რომ აი ესენი ნაკოში აღმოჩენილა ყველანი ვინც ამას ისახურებენ და მეორე ეს არის ჯაჭვი და ბოქლომი რომელიც აუცილებლად დარჩეს ბიძინა ივანიშვილის სახლთან იმის ნიშნად რომ თუკი ის დროზე არ მოეგება გოლს თუკი ის არ შეასრულებს თავის პირობას და არ დანიშნოს არჩევნებს პროპორციული წესით რიგარეშეთ და სამართლიანად ამ შემთხვევაში მისი ბედი და მისი მომავალი იქნება ზუსტად აი ეს იქნება ბოქლომი და იქნება ჯაჭვი ის აუცილებლად ციხეში გააგზავნებს თავის მოღვაწეობას